საქალაქო სასამართლოში ლაზარე გრიგორიადისის საქმის არსებითი განხილვა განახლდა, სადაც პროკურატურის ხუთი მოწმე დაიკითხება. ყველა მათგანი შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედი თანამშრომელია. საბაბუაძე გვეტყვის რა ხდება დღევანდელ სასამართლო პროცესზე საბაგისმით. არსებითი განხილვა ლაზარე გრიგორიადისის სასამართლო პროცესი უკვე დასრულებული არის. ამ სასამართლო პროცესზე გამოიკითხა შინაგან საქმეთა სამინისტროს ხუთი თანამშრომელი და აქედან ერთ-ერთი არის ოქროს მოწმე, ადამიანი, რომელიც არის პიროვნება, რომელმაც თავად ამოიცნო ლაზარე გრიგორიადისი, როგორც დამნაშავე, თითქოს და მანისროლა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი პარლამენტის მიმდებარე ტერიტორიაზე. ეს ადამიანი გამოიკითხა დღეს ყველაზე დიდი, ამ ადამიანის გამოკითხვა მიმდინარეობდა დღეს ყველაზე დიდი ხნის განმავლობაში, ბრალად როგორც ბრალდების მხარე, ასევე დაცვის მხარე მას დამაზუსტებელ შეკითხვებს უსვამდა. საინტერესო იყო რა მომენტში დაინახა მან შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა ლაზარე გრიგორიადისი, როდესაც ის ისროდა ეგრეთ წოდებულ მოლოტოვის კოქტეილს, თუმცა ამ შეკითხვებთან დაკავშირებით შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომელმა პასუხები ვერ გასცა, რამაც შემდგომში პროკურორების გაღიზიანება გამოიწვია და თითქოს ისინი მთელი ამ ხნის განმავლობაში თავად მიუთითებდნენ მოწმეს, რომ სწორედ მათი მითითებით გაეცათ პასუხები ბრალდების დაცვის მხარისთვის. 4 მოწმე კიდევ გამოიკითხა დღევანდელ სასამართლო პროცესზე და არსებითი განხილვა დღეს ამით დასრულდა. ერთ-ერთ მათგანის მონაწილე მისროლა მოლოტოვის კოქტეილი, მაგრამ ვინ ისროლა, უბრალოდ თავიდან ვერ დავინახე. საითამ ხრიდანაც იყო გამოსროლი, იქით მხარეს გავიხედე და დავინახე ერთ-ერთი ჩემთვის უცნობი, ანუ აქციის მონაწილე ახალგაზრდა იყო მოხრიდგომარეობაში და ანთებდა, ანუ ცესკს უკიდევდა რაღაცას. ამ დროს წამოდგა და ისროლა პოლიციის მიმართულებით და წაეკიდა ერთ-ერთ თანამშრომელს დასასმელს. ისეა კიდე, რომ თავზე წამოფარებული ჰქონდა რობერტ ზიშური შეეცადა, რომ სრულიად განსხვავებული ინფორმაცია მიეწოდებინა სასამართლოსთვის, ვიდრე მას დაფიქსირებული აქვს გამოკითხვის ოქში, თუმცა დაცვის მხარის ეფექტური დაკითხვის შემდგომ მან არაერთ კითხვაზე მოუწია პასუხისგაცემა და განაცხადა, რომ მოლოტოვის კოქტეილი ისროლა არაერთმა პიროვნება. დაცვის მხარის კითხვაზე თუ როგორ შეძლო კონკრეტული პიროვნების ამოცნობა და იდენტიფიცირება, მან განაცხადა, რომ იმყოფებოდა ლაზარე გრიგორიადისთან ძალიან ახლოს. პოლიციის თანამშრომლებმა დაადასტურა ბრალდებულის მიერ ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილის როლის ფაქტი, ხოლო მეორე შემთხვევაში შინაგან საქმეთა სამინისტროს კუთვნილ ავტომობილზე ცეცხლის წაკიდების ფაქტი. ორივე პოლიციის თანამშრომელი იმყოფებოდა შემთხვევის ადგილზე, მათ დაინახეს როგორც ქმედება, ასევე დაიმახსოვრეს ბრალდებული, აღწერეს სასამართლო პროცესზე, შემდგომ მონაწილეობა მიიღეს ამოცნობაში და სასამართლოს მოახსენეს დეტალურად ეს ინფორმაცია. სტანდარტული მასკარადი არის, როგორც ჩანს, ძალიან უნდათ რომ მიაბანეს მოლოტოვის სამბავი ლაზარეს და ვერ ახერხებენ ამას, ამიტომ იყენებენ სტანდარტულად როგორც აკეთებენ ხოლმე პოლიციელებს, მოიყვანეს პოლიციელები, რომლებიც იძახიან სრულ ჩვენებებს. ყველა იმეორებს ერთ და იგივეს დაზეპირებულით, რომ წარბები და თვალები დაინახეს, გასაგებია რატომაც ამბობენ ამას.